სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის პირველი კვირა სულთმოფენობიდან და ეკლესია აღნიშნავს ყველა წმინდანის ხსენების დღეს, რაც იმას გამოხატავს, რომ თვითონ სულთმოფენობა არის ეკლესიის დაარსების დღე, ხომ? როცა სულის მადლი გარდამოვიდა, სული წმინდის მადლი გარდამოვიდა მოციქულებზე, ისინი სხვანაირები გახდნენ. სრულად იცვალეს ფერი და წავიდნენ საქადაგებლად ბაცხორის სიტყვებისგან, რათა მოახდინონ მოქცევა ერებისა. და აი მათი საქმის ნაყოფის, ესე იგი, ხსენებაა დღეს. ანუ როცა ვლაპარაკობთ ნებისმიერ წმენაზე, ნებისმიერ რელიგიაზე, აღმსარებლობაზე, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რასაკვირველია დოქტრინაა მისი, შინაარსი რას ატარებს, ესათვის სარწმუნოება როგორ უყურებს ღმერთს, სამყაროს, ადამიანს. მაგრამ უმნიშვნელოვანესია როგორ რეალიზირდება ეს სიტყვა მის მიმდევრებში. და დღეს არის სწორედ ეკლესიის ნაყოფის ხსენების დღე, რომ მოციქულებმა მოიმუშაკეს ეს სოფელი ხალხი და ამ ხალხმა მიიღო რა სამღვთო სიტყვა, როგორ გაატარა თავის ცხოვრებაში. და ვნახეთ ეკლესიის ისტორიის მანძილზე სხვადასხვა ცხოვრების წესის მქონე ადამიანები გაერთიანებულები არიან ერთი რწმენით და ერთი ცხოვრების, სულიერი ცხოვრების პრინციპებით და სხვადასხვა დოზით აღწევენ სიწმინდის ხარისხს მთელი 20 საუკუნოვანი ეკლესიის ისტორიის მანძილზე. და განსხვავებული ცხოვრების წესები აქვთ ყველას სხვადასხვა ეპოქებში მოუწია მოღვაწეობა, მაგრამ ერთი შემკვრელი რამ არის, რაც ყველას წმინდანს აერთიანებს და საერთოდ ეკლესიის სულიერი ცხოვრების პრინციპია, ეს არის ის, რაც მაცხოვარმა დღეს თქვა სახარებაში, რომ ვინც მაღიაროს მე წინაშე კაცთა, მეც ვაღიარო წინაშე მამისა ჩემისა ზეცათას. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ჩვენთაგანი არის არა მარტო ჩაკეტილ სივრცეში ქრისტიანი, არამედ მისი აღიარება უნდა იყოს საყოველთაო, წინაშე კაცთა და ამას არ უნდა ერიდებოდეს. ეკლესიის პირველი საუკუნეს, პირველი 3-4 საუკუნეც ზუსტად ამის დასწურია, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ ქრისტე არ გამოეთქვათ სახელი, შეეძლოთ აეცილებიათ თქვათ სიკვდილისგან თავი დაეღწიათ, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ არ მომხდარიყო ეს, არამედ დაედასტურებიათ ქრისტე, რაც ნიშნავს მოწმობას ქრისტესას, და აქედან გამომდინარეობს სიტყვა მოწამეც, გახდნენ ეს ხალხი მოწამეები. დღეს ცოტა სხვადასხვა დამოკიდებულება და ეს საჯაროდ აღიარება სხვადასხვა მიზეზით ვერ ხდება. ზოგს არა მარტო თქვათ ეშინია, თქვათ თავის მოჭრისა საზოგადოებაში, არამედ თავისი სტატუსის შერყევისა ან დაკარგვისა, არამედ უბრალოდ შეიძლება რომ ეს აღიარება გადაიდოს გვერდზე, როცა საჭიროება მოეთხოვს, რომ შენ რაღაც დივიდენდები მიიღო ამ წუთის სოფელში. მაგრამ აი კაფიოთ ლაპარაკობს მაცხოვარი, რომ უნდა აღიაროთ მე წინაშე კაცთა. საჯარო აღიარება ეს არის ქვაკუთხედი, რაზეც რწმენა იგება. და მინდობა ღმერთზე, ეს ხალხი თავის ცხოვრებაში ატარებს სამღვთო მადლს და იღებს შედეგს. ეს არის ერთგვარი ორიენტირი თითოეული ჩვენთაგანისთვის. ჩვენ ქრისტიანები ვართ, არა მარტო სიტყვით, არამედ უნდა გავხდეთ საქმითაც და უნდა ვიყოთ მიმბაძველები მოღვაწეებისა. პავლე მოციქული ამბობს, რომ მობაძავ ჩემთა იქმენით ვითარცა მე ქრისტესა.
და აი მომბაძველობაში ქრისტე არ ითხოვს აი მის გზაზე სიარულის დროს არ ითხოვს რაღაცა ადამიანურ შეღავათებს. გვახსოვს ერთი ადგილი, სადაც ახალგაზრდა ეუბნება, წავალ დამარხავ მამაჩემს და მერე მოვალ და შემოგიდგები. რაც ებრაელებში ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო მამის დაგრძავა. არა უთხრა რომ დააცადე დაგრძალო მკვდართა თავიანთი მკვდარი. მკვდრები. და აქ დღევანდელ სახარებაში კიდე წავიკითხეთ რომ ვისაც არ უყვარდე მე უფრო ის მამისა, დედისა, ცოლისა, შვილისა, ყველა ჩამოთვლილია. ის არ არის ჩემ და ღირს. ეს იყო მათეს სახარება. ლუკა მახარებელმა სხვანაირად გადმოსა მაცხოვრის სიტყვები, იქ უფრო ამძაფრებს და ამბობს. ვინც არ შეიძულოს მამაი, დედაი, ცოლი, გინდა შვილი, ის არ არის ჩემ და ღირს. აი 22 სიტყვებია სიყვარულის მქადაგებელი, როცა აი ესეთ კაცს ძალიან კაც მოთხოვნას გვიყენებს თითოეულ ჩვენთაგანს, ეს არ ეხება მოციქულებს, ხო ეს სახარება თითოეულ ჩვენთაგანს ეხება, ჩვენ გვეუბნება, რომ და ამ სიმძაფრეს ყოველთვის ახლავს მიზნობრიობა, მაცხოვარი ისე სიტყვას არ ამბობს, რომელსაც ძალიან აქტუალური მნიშვნელობა არ ექნება. მას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და როცა ესე მძაფრად, ესე კატეგორიულად ის რაღაცას მიუთითებს და გამოყოფს, ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანისთვის პირველადი, სულიერი, ყოველთვის უფრო მაღლა უნდა იდგეს, ვიდრე ბუნებითი და მიწიერი. ჩვენ ვართ აი სულიერი არსება, რომელმაც ყოველთვის უნდა გამოყო რა არის სულიერი, რა არის მიწიერი. რა არის ბუნებითი, რაც მოგეცა შენ და ამ სიყვარულს არავინ არ უარყოფს. მაცხოვარი პირიქით სრულ სიყვარულს გადაგებს ადამიანებისა, ხო? მაგრამ პირველად უნდა იყოს საფრთხო სიყვარული. იმიტომ რომ თუ ადამიანი მოწყდება საფრთხო სიყვარულს და ადამიანურ სიყვარულში ჩავარდება, დაზიანებული სიყვარული იქნება ის, ვინაიდან თვითონ ბუნება ადამიანის დაზიანებული. ამიტომაც ყოველთვის როცა ვლაპარაკობთ სიყვარულზე, ყოველთვის ღვთისა და კაცის სიყვარული. ღვთის სიყვარული უფრო სწორედ რო ვთქვათ, რომელიც გამოვლინდება ადამიანის სიყვარულში. ოღონდ არც არც პირიქით და არც საფრთხო სიყვარულად. იმიტომ რომ აი ღმერთის სიყვარულის ვთქვათ ნაკლებობა იწვევს მერე აი ადამიანური სიყვარულის დეფორმირებას. არასწორი დამოკიდებულებების გაჩენას და თანამედროვე ცივილიზაციაც ამის შედეგებს იმკვის. როცა პირველი ჰუმანისტები რენესანსში ევროპაში იყვნენ სწორედ მორწმუნე ხალხი, რომლებიც რასაკვირველია ღვთის სიყვარულს ლაპარაკობდნენ, მაგრამ ადამიანი უფრო წამოწეული იყო წინ, მოგვიანებით ადამიანი სრული კატეგორია გახდა, სრული ესე იგი საზომი ერთეული გახდა და უკვე ღმერთი აღარც გამოჩნდა სათვალავში და ყველაფრის გაზომვა უკვე მოგვიანებით ფრანგული რევოლუციის შემდეგ, განმანათლებლების შემდეგ, ყველაფერი გაიზომა ადამიანის საზომით. რა უნდა ადამიანს? აი დღეს ეს დეფორმირებული აზროვნებები, რომლებიც არსებობს, გაუკუღმართებული ცხოვრების წესის სრული აღიარება და მისი პოპულარიზაცია სწორედ აქედან მოდის. თუ ადამიანია საზომი ყველაფრის, მაშინ ადამიანი არის დაცემული არსება, რომელსაც უამრავი ვნებები აწუხებს, უამრავი გაუკუღმართებები ჭირს. დაზიანებულია მისი ბუნება და ამიტომაც ყოველთვის ეს ისეთ დეფორმირებულ სახეებს იღებს, რომ მორწმული ადამიანისთვის სრულიად მიუღებელია და გაუგებარი. ამიტომაც მაცხოვარი ესე კატეგორიულად მოითხოვს ღვთის სიყვარულს ჯერ და მერე ადამიანს, რომ ამ დეფორმაციაში არ მოხდე, არ აგერიოს ორიენტირი, რომ ადამიანი არ არის თავარი, არამედ ეს არის სულიერი სამყარო მთავარი, რომელიც რასაკვირველია ადამიანთან ურთიერთობაში ვლინდება, მაგრამ აბსოლუტური
ჭეშმარიტება არ არის ადამიანი. პირიქით ადამიანია მიდრეკილი, სწორედ ცოდვისკენ. და ჩვენ ამას ჩვენ თვითონ ჩვენ თავში ხომ ხედავთ, რაც არ უნდა ქრისტიანულად ცხოვრობდეთ, რაც არ უნდა სიკეთეს ვაკეთებდეთ, რაც არ უნდა რაღაცა აი სამღვთო სულით ვიყოთ გამსჭვალული, სულ რაღაცა ბილწი თან ახლავს ამას. სულ რაღაცა გაუკუღმართებული, სულ რაღაცა დაზიანებული, სულ აი სიკეთესაც კი ბოლომდე ისე ვერ გავაკეთებთ, რომ არ მოვიფხანოთ გული და რაღაცა შინაგანად არ გავაამაყდეთ, ან არ დავიკმაყოფილოთ ჩვენი ქედმაღლობა და ძალიან გვიხარია, როცა ამას სხვა დაინახავს და ხაზს გაუსვეს. აი აქაც კი არა თუ რაიმე ცოდვებს, რომელსაც საჯაროდ ჩავდეთ. ამიტომ არის, როცა ადამიანს შენ უყურებ, რომ ის არის ნორმალური თავისთავად მისი დაბადებიდან, ეს უკვე დარღვეული მდგომარეობა, ვინაიდან პირველქმნილი ცოდვა არის ის ბაზისი, რაშიც იბადება ადამიანი. ამიტომ მისი გაღმერთება არ შეიძლება, მისი გაღმერთება შეიძლება განღმრთობა, შეიძლება ქრისტეში. ქრისტე გახდა ადამიანი, რათა ადამიანი გახდეს ღმერთი, თქვა ათანასე დიდმა. და სწორი ფორმულირება, მაგრამ ქრისტეში უნდა გახდე ღმერთი. და თუ შენ ვნებებში, აი ამ სიბილწეში, რომელშიც შენ იმყოფები, რომლის მატარებელი მხოლოდ შენი ვნებებია და ის ბატონობს შენ თავზე, მაშინ შენი გაყრთობა მხოლოდ შენი თავის თაყვანისცემა, ეგოიზმი იქნება და შენი პირადი სურვილებისა და წარმოდგენების განდიდება იქნება. რასაც ხედავთ ჩვენ. ამიტომაც ქრისტე ესე კატეგორიულად მოითხოვს, რომ ვისაც უყვარდე მე, მან უარყოს თავითვისი და აღიღოს ჯვარი და შემომიდგეს. უარყოს თავითვისი, სწორედ ამას ნიშნავს, რომ მან დაინახოს ის უძლურება, ის დაშორება, ის დაცემულობა, ის მიდრეკილება ცოდვებისაკენ, რომელიც ადამიანს გააჩნია, აღიღოს ჯვარი, ანუ გახდეს მოწამეობრივი ცხოვრებით მაცხოვრებელი და ის ჯვარის მოწამეობრივი ცხოვრება არ გვეგონოს, რომ მაინც და მაინც ვიღაცა უნდა მოვიდეს და გტანჯოს. შენ თუ სრულად ქრისტიანულად ცხოვრობ, ეს წუთი სოფელი გაწამებს შენ, მის წინააღმდეგ უნდა წახვიდე, შენ უნდა წახვიდე ბევრი რამის წინააღმდეგ, რაც მოითხოვს შენგან აი თავდადებას და მსხვერპლს. და რაც უფრო განდგომილება საყოველთაო მოდაში შენს ირგვლივ, მით უფრო რთული იქნება იმ წრეში ცხოვრება, იმ საზოგადოებაში ცხოვრება, სადაც ყველაფერი სულიერების, ეკლესიის და ღმრთის საწინააღმდეგოა. რთული იქნება. მაგრამ აი სხვა ფორმას არ გვთავაზობს. მაცხოვარი ამ შემთხვევაში არის ძალიან კატეგორიული. ძალიან კატეგორიული და ვისაც უთხრა იმ ახალგაზრდას ეს, რომ აღიღე ჯვარი, ყველაფერი გაყიდე, ის ძალიან იდარდა მან, ვინაიდან საფასე ჰქონდა ბევრი, ანუ ბევრი ფული ჰქონდა და მისი დათმობა გაუჭირდა. აი მოთხოვა მაცხოვარმა მისი დათმობა. ეს არ გვეგონოს ჩვენ, რომ მაინც და მაინც ვისაც ბევრი ფული აქვს, იმაზეა ლაპარაკი. ჩვენც თუ შევხედავ ჩვენ ცხოვრებას, ჩვენც გაგვიჭირდება ბევრი რამეს ჩვენ ცხოვრებაში დათმობა. და აი ამისთვის უნდა ვიყოთ ჩვენ და ორიენტირი ყოველთვის უნდა გქონდეს ის წმინდანები, ყავდნენ ის წმინდანები, რომლებიც ეკლესიამ აღიარა როგორც მისაბაძ, ესე იგი სამაგალითო სამოღვაწეო ფორმა და როგორც გითხარით, მრავალია ესეთი ყველა ადგილზე ადამიანი, ყველა ადგილზე, ყველა პროფესიაში და ყველა საქმიანობაში ქრისტიანი რჩება ქრისტიანად და შეუძლია რომ აი სიწმინდე, რომელსაც იხვეჭავდნენ ეს წმინდანები, მოიხვეჭოთ თქვენს. და ეს ორიენტირი, ეს გეზი, მიმართულება არასდროს არ უნდა დავკარგოთ. არასდროს არ უნდა დავკარგოთ. თუ ეს გამოგვეცალა ჩვენ ხელიდან, მაშინ დაბნეულები ვიქნებით ამ წუთის სოფელში, გაურკვეველი და გაუგებარ ყოფაში, რომელსაც არ აქვს არსი, მიზანი ამ
არსებობისა და აი უმიზო ცხოვრებაში იწყება უმიზნო ცხოვრებაში იწყება ხოლმე დაბნეულობა და ერთი ნაბუჯია დაღუპვამდე, ვინაიდან ქრისტეს სამოთხე ეს არის გახსენება და გამოღვიძება ადამიანისთვის, რომ გამოიღვიძო ყოველ დღე, ყოველ საათს და გაასწორო შენი გზამკვლევი საუფლის სასუფევლისკენ. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გადავდივართ ზაფხულის დროზე და 5 საათზე იქნება ლოცვები, ხოლო წირვა იქნება 9 საათზე. მერთმა გაგახაროთ.